თოჯინების ქალაქი, ასე ქვია გიორგი კაჭრავას ახალ ფილმს, აბსურდული კომედიური ისტორიის მთავარი გმირი ფიზიკოსია. კლასიკოს აღმოჩენის წყალობით თვითმფრინავები აღარ ჩამოვარდებიან, თუმცა სანამ მის აღმოჩენას მსოფლიო გაიგებს, საჭირო რომ ამის შესახებ ადამიანებს უბრალოდ დააჯეროს. თოჯინების ქალაქში მთავარ როლებს გურამ ფირცხალავა, დავით არჩია, მარიამ ჯოლოგვაკია, ნიკოლაძე, ნუკსერ პაშელი და სხვა ცნობილი ქართველი მსახიობები ასრულებენ. ფილმის პრემიერა რუსთაველის კინოთეატრში დღეს აღამის 8 საათზე გაიმართება. შენი სადაც ხმული შენი შაქა ოშორულ ზონა ხოიცი გოგა ოფშორი იცის ნებისმიერი იგი სადაც თავისებური აბსურდი ეს აბსურდის ჟანრი სპეციალურად იქნება შექმნილი მისათვის რომ კიდევ ერთხელ აი იუმორის თვალით შევხედოთ ჩვენ აბსურდს რაში ჩვენ ცხოვრობთ აი ეს არის ფილმის ასე ვთქვათ დედაარსი და დედააზრი და მე ბევრი საინტერესო პიროვნებას ნახავ საინტერესო მსახიობებს ნახავ საინტერესო მუსიკოსებს ნახავ ბევრს იხალისებენ და მე ალბათ ცოტას ნახავ